Takzalot gadatsemat eseriase Evrokavshiris sadamkvirvebl misiis sakmeanobis shesakheb. Khavandal gadatsemashi chven mogiqvebit sugdidi savele ofisis strukturebis shesakheb da shekhodras gavmartavt savele ofisis akhlad danishnul uprosis moadgilestan baton Joachim Riegertan. 2013 tselis februarshi sugdidi savele ofisi dainishna akhali uprosis moadgile. Გადაწყვიტეთ ახალი უფროსის მოადგილისათვის დაგვესვა რამდენიმე შეკითხვა და გაგვეგო თუ რამ გადააწყვეტინა მას მონაწილეობა მიიღო საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში. Joachim, რამ გადაგაწყვეტინათ მიიღოთ მონაწილეობა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში, როგორ მოგწონთ საქართველო? My name is Joachim Rieger. Megaslavart Joachim Rieger, Germanic police officer. Chemi kariera daitqo 1979 წელს, როდესაც შეუერთდა ყოფილ ფედერალურ სასაზღვრო განყოფილებას. Მას ახლა ფედერალური პოლიცია ქვია. პოლიციაში მსახურობდი სხვადასხვა განყოფილებებში, ძირითადად მიუნხენის ფედერალური პოლიციის რეგიონალურ შტაბში. ბოლო წლების განმავლობაში ჩემი ყურადღება გადატანილი იყო ბალკანეთსა და აფრიკაში საერთაშორისო სამშვიდობო მისიებზე. Დღეს მომეცა საშუალება ვიმსახურო საქართველოში, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში. Და იმედი მაქვს, ჩემი წინა მისიების გამოცდილება დამეხმარება, მხარი დაუჭირო ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას და საქართველოს მშვიდობისკენ მიმავალ გზაზე. საქართველოში ყველაზე ძალიან რაც მომწონს, ეს არის მეგობრული და სტუმართმოყვარე ხალხი. გერმანიაში არაერთხელ მწმენია ქართველების სტუმართმოყვარეობის შესახებ, მაგრამ არ მეგონა ასეთი მეგობრულები თუ იყვნენ. მე 51 წლის ვარ, დაქორწინებული, მყავს 3 შვილი, 2 ვაჟი და ერთი ქალიშვილი. ოდიშის ტელევიზია აგრძელებს უგდიდი საველე ოფისის წევრების მიერ მარტის თვეში განხორციელებული საქმიანობების მიმოხილვას. Sigmarts, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის უგდიდი საველე ოფისის ადამიანის უსაფრთხოების ჯგუფმა უმასპინძლა სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში მომუშავე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების 21 ინფორმაციის გაწვით შეხვედრას. შეხვედრის განმავლობაში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის თანამშრომლებმა ისაუბრეს სამივე საველე ოფისის საქმიანობების შესახებ, რომლებიც განხორციელდა ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. ანგარიშგებისა და საინფორმაციო განყოფილების ოფიცერმა მიმოიხილა ადმინისტრაციული საზღვრის გასწვრივ არსებული უსაფრთხოების ვითარება, მათ შორის შესაუბრა ახალი ოფიციალური გადასასვლელი პუნქტების პოტენციური გახსნის შესახებ. მონაწილეებმა ერთმანეთს გაუზიარეს თავიანთი შეხედულებები აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარზე დაკავების შემცირების პოტენციურ მიზეზებზე. მომდევნო ინფორმაციის გაწვრითი შეხვედრა დაგეგმილია 2013 წლის აპრილისთვის. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საველე ოფისები ძალიან აქტიურად აღნიშნავდნენ ქალთა საერთაშორისო დღეს. ჩაატარეს ღონისძიებები თითოეული საველე ოფისის პასუხისმგებლობის არეალში. როგორც მოგეხსენება, ჩვენმა კოლეგებმა მონაწილეობა მიიღეს ოდიშის ტელევიზიის დილის შოუში, სადაც ისაუბრეს ქალთა საერთაშორისო დღეზე და მისიაში ქალთა როლის შესახებ. ოდიშის ტელევიზიამ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას შესაძლებლობა მისცა აღნიშნა ეს დღე ყოველკვირეულ დილის გადაცემაში. სტუდიაში იმყოფებოდნენ უგდიდი საველე ოფისის კოლეგები, ორი საერთაშორისო და ერთი ადგილობრივი თანამშრომელი. გადაცემას ასევე სტუმრობდა ბატონი კლაივ დროტი, სათაო ოფისის ოპერატიული განყოფილების უფროსი, რომელმაც ისაუბრა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიღწევებზე გენდერული ბალანსის კუთხით. სიგდიდი საველე ოფისმა ასევე მოაწყო საკუთრების უფლების შესახებ დოკუმენტური ფილმის ჩვენებას ედაეწერში, როგორც ფილმშია ნაჩვენები საკუთრების უფლება დაკავშირებულია გენდერულ საკითხებთან. გარდა ამისა, ჩემი კოლეგები სტუმრობდნენ ქუთაისის კადეტთა ლიცეუმს, სადაც მათ ისაუბრეს ქვეყნის შეიარაღებულ ძალებში და სამოქალაქო სამშვიდობო მისიებში ქალი ჯარისკაცების მნიშვნელოვან როლზე. კოლეგებსა და მცხეთის ოფისებში ჩვენმა კოლეგებმა მოაწყეს მსგავსი სახის ღონისძიებები. მაგალითისთვის ჩატარდა სემინარი ქალთა პროფესიული კარიერის შესახებ და ქალთა საერთაშორისო დღე გაშუქდა რადიო თრიალეთის ეთერშიც. ფიქრობ, წარმატებით გავაშუქეთ ქალთა საერთაშორისო დღე და გავგზავნეთ შეტყობინება, თუ როგორ აფასებს ევროკავშირი ქალთა მნიშვნელოვან როლს საზოგადოების ნებისმიერ სფეროში და ასევე ჩვენს მისიაში. ახლა კი გთავაზობთ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წინა გადაცემების მიმოხილვას. მეორე სატელევიზიო პროგრამაში ნაჩვენები იქნა ადმინისტრაციული საზღვრის ჯგუფის წევრების საქმიანობები, რომლებიც მდგომარეობს შემდეგში. რეგულარული და ხშირი პატრულირება საგუშაგოებისა და სამათვალყურეო პუნქტების მიმართულებით აფხაზეთის ადმინისტრაციული საზღვრის გასწვრივ უსაფრთხოების მდგომარეობის მონიტორინგის მიზნით. ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე კონცენტრაცია, შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებთან გაფორმებული ურთიერთშეთანხმებების მემორანდუმების შესრულების მონიტორინგი, დროული და ზუსტი ინფორმაციის მიწოდება ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ინციდენტებისა და შემთხვევების შესახებ, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების დაფიქსირება და ადამიანის უფლებების მრჩევლისთვის მიწოდება. მონიტორინგი ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის
საცხოვრებელი პირობების შეფასების მიზნით. ადმინისტრაციული სასრულის მდებარე ტერიტორიაზე გადაადგილების თავისუფლების პროცესზე ყურადღების გამახვილება, დობის აღდგენის ომების განხორციელების შესაძლებლობა. მესამე სატელევიზიო პროგრამაში გაშუქდა ზუგდიდის საველე ოფისის შესაბამისობის ჯგუფის საქმიანობები, რომელიც მოიცავს თავდაცვის სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა განყოფილებების სტრუქტურების შეერაღების, სამოქმედო არეალში განთავსებული პოლიგონების პერიოდულ შემოწმებას, უსაფრთხოების სიტუაციაზე დაკვირვების მიზნით აფხაზეთთან ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლსა და შეზღუდული შეერაღების ზონაში რეგულარული და ხშირი პატრულირების ჩატარებას, სამართალდამცავ და სამხედრო ორგანოებზე მონიტორინგის განხორციელებას, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასა და თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროებს შორის გაფორმებულ მემორანდუმებთან, მათი შესაბამისობის შემოწმების მიზნით. ევროკავშირსა და საქართველოს თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროებს შორის გამჭვირვალე, ეფექტურ და ნაყოფიერ თანამშრომლობის ჩამოყალიბებას მონაწილეობის მისაღებად. ზუგდიდის საველე ოფისის სამოქმედო არეალში შესაბამისობის საკითხებზე პასუხისმგებლობას, შესაბამის თემატურ საკითხებზე გამოცდილების მოპოვება და შესაბამისობის თვალსაზრისით განხორციელებული ცვლილებების მიხედვით განახლებას, დროული და ზუსტი ინფორმაციის მიწოდებას ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ინციდენტებისა და შემთხვევების შესახებ, ურთიერთგაგების მემორანდუმის შესაძლო დარღვევების დაფიქსირებას და სათაო ოფისის მრჩეველთან შესაბამისი მოხსენებების გაგზავნას. მეოთხე სატელევიზიო პროგრამაში კი გაშუქდა ზუგდიდის საველე ოფისის ადამიანის უსაფრთხოების ჯგუფის საქმიანობები. ესენია: რეგულარული და ხშირი პატრულირება ადამიანის უფლებების საკითხების, სამოქალაქო, პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული და კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის საერთაშორისო ჰუმანიტარული კანონის დაცვისა და პატივისცემის დაკვირვების მიზნით და ადამიანის უფლებების დარღვევებთან დაკავშირებული მანდატის განხორციელება. მონიტორები აკვირდებიან ადმინისტრაციული საზღვრის ორივე მხარეს მცხოვრები მოსახლეობის მიმოსვლის თავისუფლებას. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა საბავშვო ბაღებს, სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს, სამედიცინო პერსონალს, რომლებსაც უწევთ ორივე მიმართულებით ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთა. იძულებით გადაადგილებულ პირთა საცხოვრებელი პირობებისა და მათი ინტეგრაციის დაკვირვება, ასევე შესაძლებლობების მიხედვით სხვა ორგანიზაციებთან ერთად მათი დაბრუნების მონიტორინგი, ადგილობრივ სამოქალაქო ოფიციალურ პირებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან ურთიერთობა, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა დაინტერესებულ პირებს შორის კონტაქტების ხელის შეწყობა და სხონდობის აღმდგენი ღონისძიებების გატარება, განსაკუთრებით სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შორის. მას გინძლობს სამეგრელო ზემოსვანეთში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ინფორმაციის გაცვლით შეხვედრებს, სამოქმედო არეალში მომხდარი ინციდენტების შესახებ დროული და ზუსტი მოხსენების მიწოდება, საჭიროებისამებრ ყველა ჯგუფის მონიტორინგი და მოხსენებები უნდა იყოს გენდერზე ორიენტირებული. სამივე გუნდის ყოველი პატრულირების შემდეგ მათ მიერ მოპოვებული მნიშვნელოვანი ინფორმაცია იწერება ყოველდღიურ საპატრულო ანგარიში, რომელიც შემდეგ მიეწოდება ანგარიშებისა და ინფორმაციის განყოფილებასა და ოპერატიულ განყოფილებას. ზუგდიდის საველე ოფისის სამივე ჯგუფს ხელმძღვანელობას უწევენ ჯგუფის ლიდერები, რომლებიც კოორდინირებას უწევენ ჯგუფის წევრების საქმიანობას. საპატრულო ჯგუფის ხელმძღვანელებს აძლევენ მითითებებს იმ პრიორიტეტების შესახებ, რომელიც მოთხოვნადია ზუგდიდის საველე ოფისის ოპერატიული და საინფორმაციო განყოფილებების მიერ, რომლებიც თავის მხრივ მუდმივ კავშირში არიან სათაო ოფისთან. წარმოგიდგენთ იონას ანდერს ლესნერს, ზუგდიდის საველე ოფისის ოპერატიული განყოფილების ოფიცერს. იონას, რას წარმოადგენს ოპერატიული განყოფილების ოფიცრის საქმიანობა? მე გახლავართ იონას ლესნერი შვედეთიდან. უკვე 3 წელია ვმუშაობ საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაში. ამ მისიაში ჩემი კარიერა დაიწყო გორის საველე ოფისში, სადაც წელიწად ნახევარი მსახურობდი მონიტორის თანამდებობაზე. შემდეგ დავინიშნე ზუგდიდში ოპერატიული განყოფილების ოფიცრად. ჩემს განყოფილებაში 4 ოფიცერი ვართ და ჩვენი მთავარი ამოცანაა სამივე ფუნქციონალური ჯგუფის მონიტორების საქმიანობების კოორდინირება. ესენია ადამიანის უსაფრთხოების ჯგუფი, შესაბამისობის ჯგუფი და ადმინისტრაციული საზღვრის ჯგუფი. ჩვენ კითხულობთ ყველა იმ მოხსენებას, რომელსაც ჩვენი მონიტორები წერენ შეგროვებული ინფორმაციის საფუძველზე. ვცდილობთ გამოვავლინოთ პრიორიტეტები ჩვენი მომავალი მონიტორინგისთვის. შემდეგ შესაბამისად გეკმაპთ ვიზიტებს და პატრულებს ჯგუფის ლიდერებთან ერთად. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე დავალებებს ვიღებთ თბილისიდან, სათა ოფისიდან და ვალდებულები ვართ განახორციელოთ ისინი საველე ოფისის ყოველდღიური საქმიანობებისას. იმისათვის, რომ ყველა იყოს მასზე დაკისრებული მოვალეობის საქმის კურსში, ოპერატიული განყოფილების ოფიცრები ვალდებულები ვართ ყოველდილით მოვაწყოთ შეხვედრები ყველა თანამშრომელთან, სადაც ვატარებთ არსებული ვითარებისა და დაგეგმილი საქმიანობების პრეზენტაციას. ჩვენ ასევე კვირის განმავლობაში გვაქვს შეხვედრები ჯგუფის ლიდერებთან და საჭიროებისამებრ სხვა თანამშრომელთანაც. ასევე ვაწყობთ ტრენინგებს, გაცნობითი ხასიათის კურსებს ახალი კოლეგებისათვის ზუგდიდში
ჩამოსვლისთანავე და ხანდახან გზავნით მონიტორებს თბილისში სპეციალურ ტრენინგებზე. ძალიან მომწონ ჩემი სამუშაო, რადგან მრავალფეროვანია და ოფისში თითქმის ყველასთან ახალ თანამშრომლობა მიწევს. დროის უმეტესი ნაწილი ოფისში ვარ, მაგრამ ძალიან მოხარული ვარ, როდესაც მაქვს შესაძლებლობა ვიყო საპატრულო ჯგუფის წევრი. გავიდე ოფის გარეთ და დავტკბე ამ შესანიშნავი ქვეყნით. ვესაუბრო ქართველ ხალხს, რომლებიც ძალიან მეგობრულები არიან. ოპერატიული განყოფილება ასევე გეგმავს და აძლევს დავალებებს თარჯიმებს. მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ ჩვენი მაღალკვალიფიცირებული ქართველი თანამშრომლებით, რომელთან თანამშრომლობაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა. თარჯიმების საქმიანობებზე ჩვენს გადაცემაში ზუგდიდის საველე ოფისის თარჯიმანი და ადმინისტრაციის თანაშემწე საუბრობს. Майко, რა საქმიანობას ეწევიან ზუგდიდის საველე ოფისის თარჯიმნები? მეგახლავართ მაიკო გოგოხია, ზუგდიდის საველე ოფისის თარჯიმანი. ზუგდიდის საველე ოფისში 11 თარჯიმანია. ყველა მათგანი პროფესიონალი და კარგი ადამიანია. ჩვენი ყოველდღიური სამუშაო გონებრივ და ფიზიკურ დატვირთვას მოითხოვს. თარჯიმნები ზუგდიდის საველე ოფისის სამივე ჯგუფთან ერთად მუშაობს. თარჯიმას მოეთხოვება ისეთ ადგილებში სიარული, როგორიცაა ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლი, სამხედრო სტრუქტურები, კოლექტიური ცენტრები და ადგილობრივ ოფიციალურ პირებთან შეხვედრები. ხანდახან ევროპული პოლიტიკის ლიდერებთანაც კი გვიწევს მუშაობა. მაგალითისთვის ევროპის საგარეო საქმეთა მინისტრები, ელჩები და გავლენიანი უცხოელი სენატორები. რა თქმა უნდა, თარჯიმნის პასუხისმგებლობა ძალიან დიდია, რადგანაც თარგმანის დროს თარჯიმანი ქართულად ახმოვანებს საერთაშორისო მონიტორების იდეებს, აზრებს, რომელიც კონფლიქტთან დაკავშირებული საკითხების მოგვარებას უწყობს ხელს. ამიტომაც ნებისმიერი თარჯიმანი სერიოზულად უდგება თავის საქმიანობას. მე ვარ მადლენა მამფორია. გახლავართ ადმინისტრაციის თანაშემწე. მანამდე ზუგდიდის საველე ოფისში თითქმის 3 წლის განმავლობაში თარჯიმნად მუშაობდი. ზუგდიდის საველე ოფისში 20 ადგილობრივი თანამშრომელია. 4 ადმინისტრაციის თანაშემწე, 1 კადრების განყოფილების თანაშემწე, 1 ლოჯისტიკის განყოფილების თანაშემწე, 3 მომსახურების თანამშრომელი და 1 ტრანსპორტის განყოფილების თანაშემწე, რომელიც პასუხისმგებელია საპატრულო ჯგუფების საქმიანობის განხორციელებისათვის საჭირო მისიის 23 ძირითადი ავტომანქანის მოვლა პატრონობაზე. ჩემი საქმიანობა როგორც ადამიანური რესურსების განყოფილების ადმინისტრაციის თანაშემწე, ისე წევრების, როგორც ადგილობრივის, ისე საერთაშორისო თანამშრომლების პირადი საქმიანობის წარმოება. ზუგდიდის საველე ოფისის ადგილობრივი და საერთაშორისო თანამშრომლების ერთად მუშაობა ძალიან სასიამოვნო, საინტერესო და პროფესიულად მოტივირებულია. ისინი ვითარდებიან და იზრდებიან პროფესიული თვალსაზრისით. ჩემთვის დიდი პატივი ასეთ მრავალ კულტურულ გარემოში მუშაობა. დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ზუგდიდის ოფისი შესანიშნავი მაგალითია იმისა, თუ როგორ არის შესაძლებელი სხვადასხვა წარმოშობის, ეთნიკურობისა და ტრადიციების მქონე ადამიანების მშვიდობიან და მეგობრულ გარემოში თანამშრომლობა. ახლა კი წარმოგიდგენთ ლენა ოლსონს, ანგარიშგებისა და ინფორმაციის განყოფილების ოფისის კოორდინატორს. ლენა, რა საქმიანობთ ანგარიშებისა და ინფორმაციის განყოფილებაში? ვის უგზავნით მოხსენებებს? როგორც წინა პროგრამებიდან შეიტყვეთ, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ზუგდიდის საველე ოფისი ყოველდღურად აგზავნის სხვადასხვა სახის საპატრულო ჯგუფებს. როდესაც საპატრულო ჯგუფი ბრუნდება ზუგდიდის საველე ოფისში, ისინი პირდაპირ ჩვენთან მოდიან, ანგარიშების ოფიცერთან და ქუყვებიან იმ ყველაფრის შესახებ, რაც მათ ნახეს და შენიშნეს. შემდეგ ისინი გვაწოდებენ წერილობითი სახის მოხსენებებს. ჩვენი საქმიანობაა გამოვიყენოთ საპატრულო ჯგუფის ყველა მოხსენება ყოველდღიურ ანგარიში, რომელსაც ვაგზავნით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სათაო ოფისში. ამ მოხსენებების მეშვეობით ჩვენ მათ ვაწვდით ინფორმაციას ზუგდიდის საველე ოფისის პასუხისმგებლობის არეალში დღის განმავლობაში საპატრულო ჯგუფის დაკვირვების შესახებ. როგორც ხედავთ, ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საველე ოფისში შემავალ ნებისმიერი სახის ინფორმაციას და საპატრულო ჯგუფს ვაძლევთ რჩევებს, თუ რა საკითხზე უნდა იქნეს მათი ყურადღება გამახვილებული. ჩვეულებრივ საპატრულო ჯგუფი გასვლამდე ჩვენს ოფისში მოდის. იმის შესამოწმებლად არის თუ არა რაიმე ახალი დამატებითი საკითხი, რასაც მათ მორიგეობისას კონცენტრაცია უნდა მოახდინონ. ყოველ კვირა ზუგდიდის საველე ოფისის ანგარიშებისა და ინფორმაციის ოფისი წერს პასუხისმგებლობის არეალში ბოლოს 7 დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ. გარდა ამისა, ჩვენ ასევე ვწერთ სპეციალურ ანგარიშებს განსაკუთრებულ თემებზე, როგორიცაა ადმინისტრაციულ საზღვარზე გადაადგილების თავისუფლება ან იზოლებით გადაადგილებულ პირთა მდგომარეობა. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ სათაო ოფისის ანგარიშებისა და საინფორმაციო განყოფილებასთან. ისინი თავის მხრივ იყენებენ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სამივე საველე ოფისის ზუგდიდი გორი ცხეთა ყოველდღურ და ყოველკვირეულ ანგარიშებს, რომლებსაც აჯამებენ და უგზავნიან ევროკავშირის ბრიუსელში. მსგავსი სახის ანგარიშები შესაძლებელია გამოიყენონ ჟენევის მოლაპარაკებისთვის და მსგავსი სახით მხარი დაუჭირონ რეგიონში სტაბილურობას. ზუგდიდის საველე ოფისის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფისი გეგმავს განაგრძოს საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ფუნქციების გაშუქება.
ასევე ინფორმაციის გავრცელება მისი საველე ოფისების თემატური ჯგუფებისა და მათი ფუნქციების შესახებ. რამდენადაც ქართველი ტელემაყურებელი დაინტერესებულია საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მონიტორების ცხოვრებითა და მოღვაწეობით. სატელევიზიო შოუ არის ჩვენი საქმიანობის ნაწილი. მისი საშუალებით ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებას მივაწოდოთ გამჭვირვალე ინფორმაცია. რიგით მეექვსე სატელევიზიო პროგრამა გააშუქებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სათაოფისის სტრუქტურასა და თბილისის ოფისის მართველობით გუნდს. ტელემაყურებელს მივაწოდეთ ზოგად ინფორმაციას ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის სათაოფისის, მისი სტრუქტურისა და ფუნქციების შესახებ. წარმოგიდგენთ ინტერვიუებს სათაოფისის წარმომადგენლებთან, მათ შორის პრესასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერთან, ანგარიშებისა და საინფორმაციო განყოფილების ხელმძღვანელთან, ოპერატიული განყოფილების ხელმძღვანელთან, მისიის ხელმძღვანელთან და მის მოადგილესთან. ასევე გავაშუქებთ აპრილისთვის ზუგდიდის საველე ოფისის საქმიანობებს. მაყურებლებისთვის მეტი გამჭვირვალობის შეთავაზების მიზნით შესაძლებელია საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საქმიანობების ნახვა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის და ოდიშის ტელევიზიის ფეისბუქის გვერდებზე. ნუ დაიზარებთ მოიწონოთ ეს გვერდები და დატოვოთ თქვენი კომენტარები. შემდეგი გადაცემა ეთერში გავა 2013 წლის 26 აპრილს.